წარმოგიდგენთ Avon Cherish-ის შემქმნელებს. ბრწყინავი, ნათელი, ქალური. Avon Cherish-ის შექმნისას ჩემთვის პირადად შთაგონების წყარო იყო თავად ქალის ბუნება და მისი სულის სინაზე, სისპედაკე. ჩემთვის კი ამომავალი წერტილი იყო ბედნიერების და სიხარულის განცდა ოჯახის და მეგობრების გარემოცვაში. Avon Cherish-ის სურნელი ეფუძნება განუმეორებელ ჟასმინის ყვავილს, რომელსაც გააჩნია უნიკალური და ძვირფასი თვისებები. ალუბლის ყვავილებთან ერთად იგი იდეალურად წარმოაჩენს სუნამოს ინტენსიურ და ქალურ ნაწილს, გვანიჭებს სილამაზის და ქალურობის განცდას. კანზე მიპყრობიდან რამდენიმე საათში იშლება სანდალის ხის და მუშკის მდგრადი, თბილი და გაჯერებული სურნელი. ეს არის ჩვენი პირველი თანამშრომლობა, სადაც მოვახდინეთ ჩვენი შემოქმედების, უნარების და მუშაობის სხვადასხვა სტილის ერთმანეთთან შერწყმა. ეს იყო ძალიან საინტერესო გამოცდილება. ჩვენთვის ორივესთვის, როგორც ქალებისა და ამავდროულად დედებისთვის, განსაკუთრებული გამოცდილება იყო Avon-თან თანამშრომლობა, კომპანიასთან, რომელიც ქალებისთვის არის შექმნილი.